დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. სტუმრებთან ერთად და ძალიან საინტერესო პროექტზე ვისაუბრებთ. სტუმრებს წარმოადგენ ქათა მიყვა. ქათა დადარქვი თემა. ჯუჯული. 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 თემო ლოლაძე, გიორგი დანელია და საბა ყავილაშვილი პოსტუმრად Red Bull Gravity Challenge-ის მონაწილეები. ანუ რას გულისხმობთ მომზადებისათვის და ხო კონკურსი ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ მანამდე. მე მინდა მაყურებელს შევახსენო, ვუთხრა რომ უკვე ჩვენს ეკრანებზე გამოისახება 1:1-ის პროექტი 1:1-ის პროცენტები თუ ის 4-ეული რომელიც ფინალში გავიდა, ვინ რომელ ადგილზეა ამ ეტაპზე. რაოდენობის დრო არის რამდენიმე საათი დარჩენილი პრინციპში და თქვენ შეგიძლიათ რომ სასწრაფოდ დაუმესიჯოთ, დაურეკოთ თქვენს ფავორიტებს, იმიტომ რომ შესაძლებელია ყველაფერი შეიცვალოს რამდენიმე საათში. ამ დროისთვის კი ნინო ძოწენიძე, როგორც მატყობინებენ, ლიდერობს 63%-ით, რევან მასპინძელაშვილი მოყვება მას და ნათია დუმბაძე და ქეთი ორჯონიკიძე არის მეოთხე ადგილზე, ასე რომ დაურეკეთ და დაუმესიჯეთ თქვენს ფავორიტებს, რომ ისინი გახდნენ ამ პროექტის გამარჯვებულები. მეტი აქტიურობა არის აშკარად საჭირო. კი, ნამდვილად და ცოტა დრო დაგრჩეთ, არ გეკონათ რომ ბევრ დროს უ რამდენიმე საათი, ასე რომ მიაქტიურებთ. ახლა კი გადავიდეთ ამ პროექტზე. სტუდენტები ნიუტონის კანონის წინააღმდეგ. მე მინდა ჯუჯული მიახლოს. პირველი შეკეთება ჯუჯულისთან. ჯუჯული როგორ გრძნობთ თავს? ჯუჯული მორწყობს. გვითხარით დღეს 3 საათზე სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში რაღაც ძალიან საინტერესო აქცია ტარდება. სამედიცინოს. სამედიცინოს. კი ბატონო. რაში მდგომარეობს ამ კონკურსის არსი და რატომ გააცნობთ რომ ნიუტონის კანონის წინააღმდეგ წახვიდეთ და ეს ის მოკლედ პროექტის არსი მდგომარეობს იმაში 12 მეტრის სიმაღლიდან ხა ჩვენივე ასე ვთქვათ გამოგონება მოწყობილობით მოწყობილობაში უნდა ჩავდოთ კვერცხიდან და გადმოვაგდოთ 12 მეტრიდან თავარი მიზანი არის რომ თორემ ჩამოვარდება ეს კვერცხი მოხდეს მიზანს ან აი შემოფარგულ ადგილს არ გადაგხდეს ხო ანუ ცოტა მოკლედ ეს არის ჩემი და ჩემი ჯგუფის მოწყობილობა მოკლედ ამაში დებს კვერცხი და მოკლედ რო ჩამოვარდება ეს კიდევდება და ანუ თავარი მიზანი ის არის რომ კვერცხი შეეხოს ზედაპირს ან ქულები იწერება თუ გადარჩა კვერცხი უბრალოდ მაგრამ ზედაპირს არ შეეხო მაგაში იწერება 3 ქულა ანუ აუცილებელია რომ შეეხოს ზედაპირს ხო თუ შეეხო უბრალოდ ქულები თლიანად უნდა შეეხოს კვერცხი თუ მისი რაღაცა ნაწილი იცი რა თავარია და მოხდეს შეხება დაიდო კვერცხი თვითონ იმ ზედაპირზე რაზეც ეცემა თუ არ დაიდო მაგრამ კვერცხი გადარჩა მაგაში იწერება 3 ქულა თუ ხო და გარკვეული ფართობი არის ამის ფართობზე უნდა დაიცეს კი თუ გადარჩა და თან შეეხო მაგაში 6 ქულა და კიდე რაღაც ანუ თუ დაზიანდება ორიგინალურობაში წიწერება ქულები და დიზაინის ეს ორიგინალურობას შევაფასებ და ჟიური ყავს ხო ვინც რეალურად აფასებს კი ჟიური ხო ანუ დაცემის მიხედვით ქულები მონაწილეობაში მოთავსებს 25 და 90-ს ახლა ანუ თავიდან ხო ეხა ამაში კვერცხი არ დევს კვერცხი არ დევს უნდა ჩაიდეს ამაში კვერცხი გუნდების რაოდენობა იყო ძალიან ბევრი თავიდან და კრეატიული გუნდები გამოავლინეს ესე ვთქვათ 25 ხო რომელშიც ანუ ჩვენ მოხდით ესე ვთქვათ და ეს 25 გუნდი არჩიეს რომელიც მიიღებს უშუალოდ 25-ე ესეკრება განსხვავებული ტექნიკა აი ამ ხო და თითო გუნდში არის 3 ადამიანი სამი კომპლექტებული. ანუ თქვენ ერთ გუნდს წარმოადგენთ, თქვენ მეორეს, ხო თქვენი გამოგონებას ხო ჩვენთან. ჩვენ გამოგონებას რა შეიძლება რაღაც ხელით შექმნილი. აი ეს აერობუშს გავს. ხო, ანუ ზემოთ აქ ესეთი სამი პარაშუტი, ჩავდგები ესე გაჩვენებთ. ხო. რომელიც ამ დაშვებისას უნდა გაიშალოს იდეაში და ანელებს ამ ვარდნის სიჩქარეს და დროს, ხო. და ნუ აქ ესეთი კვერცხი მოთავსდება შუაში, ესე ვთქვათ. ამ ადგილას არის ხელით გაკეთებული ისა და ანუ რო დაჯდება ეს უნდა აიწიოს ზემოთ წესით რა. და რო აიწევა კვერცხი გადმოგორდება და ამ შემთხვევაში ძალა იკარგება დაცემის კვერცხის დაცემის და გადმოგორდება და იდეაში უნდა გადარჩეს ამ როგორც კატესთვის გამოჩდა. ეს გამოჩდილი გაქვთ უკვე ანუ ცადეთ რამდენი ეს პირველ კი გამოცადეთ რომ დავამთავრეთ ცადეთ 2-3 ჯერ და ასე თვითონ წარმატებით დასრულდა. კი, ნახოთ რა იქნება იქ. სტუდიაში შეგვიძლია ხო ცადოთ. კი, შეგვიძლია სტუდიაში ცადოთ. აღვხსნიმეთ მაშინ ჩემი სპეციალისტი. კი, აბა რა. და მე ჩემი სპეციალისტი მაშ გვემარებს რომ დიაგონალურად რო აფრთა აქვს სულ, ხო და ეს რო ჩამოვარდება, ქვემოდან რო ჰაერი მოხვდება, ეს რო დაატრიალოს, ეს რო დაატრიალებს, თვითონ ეს გარეფთები ზღუდავს ამის წრიულ მოძრაობას და ნუ ეს რო ნაკლებად იმოძრავებს, ესეც კი ნაკფი გვაქვს, მაგრამ დიახ, ივენციც ივენციც რაღაც დონეზე ამარჯვებულს რა ერგება წილად. პირველ ადგილზე გიწვალიათ. ხო, ნუ გამარჯვებული პირველ ადგილი, პირველ ადგილს ინჟ რომელი გუნდის დაიკავებს პრიზი არის 600 ლარი და მერე ნუ მეორე და მესამე ადგილს ზუსტად 54 და 63 ლარი. ანუ ხარ პემპე, თავარი მიზანი მე მგონი ამ კონკურსის ის არის რომ
რეკადობა ზამცირებს და ანუ
სანამ ფოლგას მოვიფიქრებდით მანამდე უბრალოდ კილა ქონდა და შიგნით ბამბა და გუბკა და ეგეთი რაღაცები ქონდა და უბრალოდ რო ეცემოდა ზემოთ ახტუნებდა. ეხა ეს იმისთვისაა რომ სიმძიმე რო დაიდება, კვერცხი სიმძიმე რო დაემატება, ეს ჩაკეცავს ამას ფლიანად ამ ფოლგას და უნდა წაიწყო უბრალოდ გადმო ანუ არ უნდა ახტა. ეს ცოტა ახტა მაინც იმიტომ რომ წონა აკლდა კვერცხის და რაღაც ხო და კვერცხი რო დაემატება წესით ყველაფერი იგი უნდა წავიდეს. თუ გინდათ სრულფასოვნად, სრულყოფილად იხილოთ ეს ყველაფერი როგორ გამოვა სამსაძე უნდა მიხვიდეთ აუცილებლად აქციაზე საერთ საუბარი ან გამომივიდა გამიგ. ყიანი სიტყვები დღეს არის. სამაგეროდ ყავს ისეთი სტუმარი მოყვანილი, რომ ეს საკმარისია. მე ამით გავედი ფონს ხა. ის შევამოწმოთ. მე დარწმუნებული რომ დღეს სამ საათზე გველოდება ეს გავიწყარი დანახაობა. საქართველოსი პირველად. მოდი, გადმოჭექი ერთად გავიდეთ რეკლამაზე. ჯუჯული მინდა რომ დაასრულოს. სტუმრებს დიდი მადლობა. დიდი მადლობა და წარმატებები. აბა, არ გააფრთხილოთ. ჯუჯული, დაუგლიერთა. რეკლამა.